მიხეილ სააკაშვილმა ოზურგეთელ სტუდენტებს სტუდენტური ბარათები დაურიგა პრეზიდენტის განმარტებით ბარათებით ახალგაზრდები ფასდაკლებებით ისარგებლებენ. სამომავლოდ სტუდენტებისა და სკოლის მოსწავლეებისთვის უფრო მეტი შეღავათი იქნება. ესენია უფასო ეროვნული გამოცდები, ყოველწლიური გადაბარება გრანტის მოსაპოვლებლად, სოციალურად აუცილებელი სტუდენტებისთვის კომფორტული სასწავლო გარემო შექმნა და რეგიონებში მცხოვრები სტუდენტებისთვის სოციალური სტიპენდიები, რათა მათ ქალაქებში ბინის ქირაობა და სწავლის გაგრძელება შეძლონ. სკოლებში და მომხასულ წელს შევიდნენ მანდატურები სკოლებში უმაღლესი სასწავლებლის სახელმწიფო უმაღლესი სასწავლებლის ყოველ წელს მიცემ ჩანს რომ გადააბარონ და ყოველ წელს მიცემ შანს რომ გადავიდნენ უფასო 100% დაფინანსებას ეს ერთი ველაპარაკებით კერძოებს რომ მათაც მაქსიმალურად ხელი შეუწყო მეორე თქვენ იცით რომ მომავალი წლიდან ჩვენ ერთიანი ეროვნული გამოცდები გადაგვაქვს სკოლებში წელს ჩავატარეთ მაგრა ეროვნულ გამოცდებს მე ვიცი იმიტომ რომ ზოგიერთ ჩობლებს ნერვიულობდა იმიტომ რომ პოლიტიზაცია მოხდა ამ გამოცდების თემის ერთიანი ეროვნული გამოცდები იყო ერთ-ერთი თავარი მიღწევა რომელიც ჩვენ ქონდა განათლების სფეროში მაგრამ ყველა მიღწევა შეიძლება გაგრძელება და გამცობა